Iho dro, rodesats, mec matchoris, ai uțholeptan urtiertobași, hșirat hmarobdit am situasrom, ai saakashvili șemdgom periodirom, ai chven gvaqs mteli rigi miqcevebi, ragat reformebshi ase șemdeg matchoris demokratiis kutxi da akhla saciroa demokratiis konsolidatsia. Bolutlebis ganmalobashi sakartveloshi martvelobitma sistemam ashkarat sheidzina autoritarizmis nishnebi. Ახლა ჩვენ მივადექით იმ წერტილს, თქვენც თქვით ახლა რომ ბოლო ეტაპზე ვართ, რომელსაც შეგვიძლია უწოდოთ ავტორიტარიზმის კონსოლიდაცია. Ანუ დემოკრატიის კონსოლიდაციას კი აღარ ვსტირით, არამედ ავტორიტარიზმის კონსოლიდაცია ხდება ქვეყანაში. Ეს რატო ვახსენე? Ai imperiocii roca maciorii medie s-a scundat probleme bida, mec gamovlili mecuse s periodi, me maxops, rogurc, cartulis a zogadoebis, ასევე საერთაშორისო რეაქციები მსგავს ფაქტებზე. Თქვენი აზრით, ახლა როგორი უნდა იყოს ეს რეაქცია, რამდენად ადეკვატური არის პირველ რიგში ქართული საზოგადოება ამ ტიპის საფრთხების იდენტიფიცირებასა და მასზე რეაგირების კუთხით და რას ელიტ საერთაშორისო საზოგადოებისგან, აი მათ შორის გვარამიას დაპატიმრებასთან დაკავშირებით. Да, абсолютно სწორი კითხვა. Ესე იგი რა თქმა უნდა, ხდება ავტორიტარიზმის კონსოლიდაცია. Უბრალოდ აი ეს ტაიმინგი, ანუ ტემპები, რომლითაც ეს ხდება და ეს დრო, ეს კორელირებულია აი ჩვენი ფანჯარასთან, რომელიც გაიხსნა ევროკავშირისში ჩვენი მიღების შესაძლებლობაში. Ესე იგი, უკაცრავად, ჩემი კარგად გესმით? Ჩვენ კარგად გვესმის თქვენი, დიახ, შეგიძლიათ შვიდად განაგრძოთ საუბარ, მე ვცდილობ ხშირად არ შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ თქვენ გახასიათებთ ისეთ კონტექსტურად მოსაზრების შემოთავაზება, რაც ჩვენ ნაპირობებს საინტერესოა გისმენთ. Მადლობა. So, ესე იგი, აი ამ ზუსტად ეს არის, ესე იგი, არის პროცესი, არის თქვენ ახსენეთ, კონსოლიდაცია ავტორიტარიზმის. Რა თქმა უნდა, ეს პროცესი გარდაუვალია, როდესაც მაგზაზე დადგები, იმას თავის კანონები აქვს. Bunebaši, ho kanonebi arsebobs, shen ho ar sheileba ro daarguies, shen tu shedegi am shedegi ki am gzaze, autoritarizmis gzaze, is visi sadas migvoqans, kho? Magram amas interferentsia amas dae zemodan daeca, matvis gautvleli ram. Esegi eseni ar moeloden, rom Evrokavshiri chven kitvars gamogvigzavni da am es qolaperi kho daachkara am Ukrainis moulenebma. Es ukraineli khalkhis sastaulma tavganzirma. Რომელმაც ამოაყირა, ასე ვთქვათ, სოფლიო დისკის წესრიგი. Ამიტომ ამ პროცესს, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავრობა მომზადებელი დახვდა. Რა თქმა უნდა, რუსეთის მომზადებელი დახვდა და ბევრი სხვა, ხო? Ესე იგი, მათ უწევთ ახლა გადაწყობა აი ამ ფორსირებულ სიტუაციაში, როდესაც ევროკავშირმა ჩვენ გაგვიხსნა ისტორიული ფანჯარა. შესაბამისად, ესენის აი ამ ტიპის გზავნილებს, რომელიც აშკარად ეუნება ევროკავშირს, რომ მათ არ უნდათ დემოკრატიული და ევროპული ღირებულებები. Amis dachkarebats paralelurat khdeba. Ratkma unda es dachkarebdebi shesabamisat, rodesats eseti gadaqoba khdeba, a eseti kompleksuri situatsiis, ik sheudzlebelia ro shetsoma ar daushva. Imito ro nu ekha gasagebia ro aseti kompleksuri sistemis gatsula ari zalian stuli. Shesabamisat ratkma unda qoval nabijze tsaiborzikeben, gaaketeben amas uazrot, ise ro nu ashkara tsalsakhat, magram ისეთი შტაბიჟლება მექნება რომ ეგ უკვე აღარ ადარდებს. Ანუ ეს არ ადარდებს, ანუ ის სიცხადე აი ამ აი ამ უტიფარი ნაბიჯების, რომელიც ჩვენ ევროპას გვაშორებს, უკვე აღარ ადარდებთ. იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს აი ესეთი მართლაც ის არის, აი წინაკაცებში მე თქვენ ახსენეთ ეს, რომ ეს თითქოს იხურება, ეს კედელი ჩამოდის და ესენი ცდილობენ რომ ამ კედელს იქითან მხარეს გაასწრო. იმიტომ რომ ეშინიათ რომ რაღაცნაირად ევროპამ არ შეგვითრიოს ისევე ჩვენი საზოგადოების დაკვეთის გამო რა. ეხლა რაც შეეხება ევროპის რეაქციას, აი რას თქვენ მკითხეთ მე, ანუ ესე იგი მათი რეაქცია გარკვეულ წილად იქნება დამოკიდებული ასევე ჩვენ მოქმედებაზე. რა თქმა უნდა, ისინი ყოველთვის გააკეთებენ სტანდარტულ, მათ რა თქმა უნდა გული შესკევათ დემოკრატიაზე და გული შესკევათ იმ საზოგადოების იმ ნაწილზე, რომელსაც დემოკრატია უნდა და რა თქმა უნდა ისინი ამ ხრივ რა თქმა უნდა აკეთებენ განცხადებას და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მაინც იქნება ამ ხარდაჭერის ზომა იქნება დამოკიდებული ჩვენს ქმედებაზე. Da, ასევე რამდენად ვიაზრებ ჩვენ რომ ეს ნიკა გვარამიას საქმე ეს არ არის იზოლირებული რაღაცა უსამართლობის აქტი. Არამედ ეს ჯდება აი ამ ევროკავშირიდან ჩვენი დაშორების კონტექსტში. შესაბამისად ჩვენი პროტესტი აუცილებლად გარდა იმისა რომ რა თქმა უნდა ჩვენი პროტესტი ჩვენ უნდა გადავეფაროთ ახლა საზოგადოება თავისუფალ მედიას, დამოუკიდებელ მედიას
ეს რა თქმა უნდა ეს პროცესის ბექგრაუნდში უნდა იყოს სულ, მაგრამ აუცილებელია რომ საზოგადოებამ გამოხატოს ძალიან დიდი პროტესტი და დაანახოს ევროპას რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირში. Ai răgat să ne ჩვენ უნდა მოახერხოს რომ დარი ძალიან დიდი დემონსტრაცია ჩატარდეს. Ai am amaze focusirebit. Rom, ჩვენ დავიღალეთ ai am răgat რა დავარქვა amas არვისი, ai răgatsa მიდებ მოდებით ღობეყორეს, მიდებ მოდებით, დავიღალეთ ამ არანდემოკრატიული პროცესით. ჩვენ გვინდა ევროკავშირი. Ai ეს უნდა იყოს მთავარი ლოზუნგი და ყველაფერი შემდეგ აქედან გამომდინარე.